ჩვენ ვიღებთ ბუნებრივ აირს რუსეთიდან, ანუ კომპანია გასპრომიდან, ეს უკვე წლებია, ეს გუშინდა დღეს არ დაწყებულა და მე ვფიქრობ ეს ურთიერთობები მომავალშიც გაგრძელდება, რადგან ჩვენ საკუთარი ბუნებრივი აირი არ აგვაქვს, ძირითადი მომწოდებელი გახლავთ აზერბაიჯანი, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია, თუმცა ნებისმიერი განვითარებული ქვეყანა ფიქრობს energetikuli წყაროების დივერსიფიცირებაზე. Აქ საუბარი არ არის მხოლოდ და მხოლოდ დამატებითი მოცულობების შემოტანაზე რუსეთიდან. Ჩვენ აქტიურად მუშაობთ ასევე ირანთან მიმართებაში.